გიორგი, რაღაცა ვირუსი მაქვს და 50 ლარის წამლები ვიყიდა. თურქეთში რო გავცვედი, ამის ნახევარი გადავიხადე, რა ხდება? ხო, წამლების ფასები ჩვენი ყველას ტკივილია. ოჯახი არ არსებობს ალბათ საქართველოში, რომლის ბიუჯეტის დიდი ნაწილი არ მიქონდეს წამლებს და კლინიკებს. ამის მიზეზი შეიძლება ბევრი იყოს. ერთი რომ საქართველოში არ იწარმოება წამლები და იმპორტი გჭირდება და ვალუტის კურსზე ვართ დამოკიდებული და მით უმეტეს შემოტანის უკვე სხვა ფასი აქვს და ძვირი ფასი აქვს. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფომ დააფიქსირა გარკვეულ მედიკამენტებზე ეგრეთ წოდებული რეფერენტული ფასები შემოიღო, აფთიაქებმა სხვა დანარჩენ მედიკამენტებზე გაზარდეს ეს მარჟა, შესაბამისად საშუალოდ ყველას ხარჯი მაინც გაზრდილია. სახელმწიფომ ფასები თუ დააფიქსირა, რანაირად იზრდება? ეს არის კიდევ ერთი მაგალითი, რომ არასწორ რეგულაციებს ხშირად დადებითი შედეგი არ მოაქვს. რაღაცის ფასი კი დაფიქსირდა, მაგრამ აფთიაქებმა სხვა მედიკამენტებს და თავის მოულის საშუალებებს მოუმატეს ფასი და ამით საბოლოო ჯამში მარჟა იგივე შეინარჩუნეს. გამოსავალი არის ბიზნესის უფრო მეტად გახსნაში, ანუ კონკურენციის ზრდაში და იმ ოლიგოპოლიური სცენარების დაშლაში, რაც დღეს გვაქვს ამ სექტორში. ესე მაგაზე არ მიფიქრია, ხო იცი?